Ასენტი ჰუკის დაწყების სკოლაში მომხდარ საზარელ ტრაგედიას კიდევ ერთი შოკის მომგვრელი ინციდენტი დაემართა. კალიფორნიაში წინასაშობაოდ სავაჭრო მოლში მისულებს 42 წლის მამაკაცმა ცეცხლი გაუხსნა. შემთხვევას მსხვერპლი არ მოყოლია, პოლიცი კი დანაშაულის მოტივს იკვლევს. კონექტიკუტში და დაღუპულებს გლოვობებს მსხვერპთა ოჯახებს და ოფიციალურ ვაშინგტონ სამძიმარს მსოფლიოს ლიდერები უცხადებენ. Ერთებულ შტატებში წინასაშობაო სამზადისი ტრაგიკულმა მოვლენებმა გადაფარა კონექტიკუტის შტატში სკოლაში მომხდარ საზარელ ინციდენტს კიდევ ერთი შემთხვევა დაემატა, თუმცა ამჯერად უმსხვერპლოდ. 42 წლის მამაკაცმა კალიფორნიაში სავაჭრო მოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ცეცხლი გახსნა. 50 გასროლა საბედნიეროდ მსხვერპლი არ მოჰყოლია. პოლიციამ დამნაშავე უკვე დააკავა. კონექტიკუტის ტრაგედიიდან მეორე დღეს საზოგადოებისთვის შოკის მომგვრელი აღმოჩნდა კალიფორნიის ინციდენტი. პოლიცია რამდენიმე ვერსიაზე მუშაობს, მაგრამ ეჭვმიტანილის მოქმედების მოტივი ჯერჯერობით უცნობია. კონექტიკუტში კი დაღუპულებს გლოვობენ, შემთხვევის ადგილზე მგლოვიარეებს ყვავილები მიაქვთ და სანთლებს ანთებენ. ცნობილია დაღუპულების ვინაობა, ფსიქიკური პრობლემების მქონე დამნაშავის მოქმედებას 12 გოგონარვა, ვაჟი და 6 ქალი შეეწირა. თითეულის ცხედარზე აღმოჩენილია 2 ან მეტი ტყვია. ბალისტიკური ექსპერტიზის დასკვნით ბოროტმოქმედმა შაშხანის გარდა სხვა ტიპის ცეცხლსასროლი იარაღიც გამოიყენა. Სამართლისა და ფსიქოლოგიის სპეციალისტები ფიქრობენ, რომ სკოლებში ძალადობის ზრდას დიდწილად განაპირობებს იარაღზე კონტროლის ხარვეზები და მენტალური პრობლემები. Თუ ვინმეს ადამიანებისთვის დიდი ტკივილის მიყენება სურს, სამიზნედ ბავშვებს ირჩევს და მათ სასტიკად უსწორდება. ტკივილს კი საზოგადოებაში გამოძახილიც მასშტაბური აქვს. ვირჯინიაში ვინმეს თუ ლუდი შეძენა სურს, აუცილებელია პირადობის დამადასტურებელი მოწმობის წარდგენა, იმისათვის რომ ის ნამდვილად სრულწლოვანია. დანაშაულებისთვის კი თუ იარაღის შეძენა სურს, შავბაზარზე არავინ გთხოვს დოკუმენტებს და ასაკს არ გეკითხებიან. ეს დიდი სამართლებრივი ხარვეზია. 20 წლის ადამ ლანცას მიერ ჩადენილი დანაშაულის მოტივი ბოლომდე გაშიფრული ჯერ არ არის, თუმცა სასწავლო დაწესებულებებში გახშირებული ძალადობის აღსაკვეთად იარაღის ფლობაზე კანონის გადახედვის აუცილებლობაზე პრეზიდენტმა ობამამაც ისაუბრა. დაღუპულთა სულების მოსახსენებელი მესა აღავლინეს ვატიკანში, რომის პაპმა სიტყვით წმინდა პეტრეს მოედანზე შეკრებილ პილიგრიმებს მიმართა და ღმერთს გარდაცვლილთა ახლობლებისთვის ტკივილის შემსუბუქებას თხოვა.